თბილისის ქუჩაზე ან პირდაპირ გაგვაგრძელებინებს მოძრაობას, ან მარცხნივ გვახვევინებს, ფალიაშვილზე ჩავდივართ. ეხლა ჩვენ მარცხნივ უნდა მოვუხვიოთ. მალე მარცხნივ რო გეტყვის, ფრთხილად შევდივართ. მარცხენა ხაზში ვდგებით, ნელ-ნელა მოვუხვიე. აი ეს უწყვეტი ხაზი არ გადაკვეთო ხელ, მარჯვნივ არის კუნძული. შემდეგ ნახე, დათმობის ნიშანთან ჩერდებით, ცალმხრივი გზა არის, კი, მარჯვნიდან მომავალს უთმობთ. ესე გზის პირას ნიშანთან გააჩერე, დაკვირვებით მარჯვნივ გავიხედებით მხრით და მანქანა თუ ჩანს არ გავდივართ, რადგან იქიდან ცოტა სწრაფად მოძრაობენ მანქანები. კარგად უნდა დავაკვირდეთ. ნახე, ამ ორ მანქანას ვატარებთ, გავდივართ ეგრევე და ხელ მარჯვნივ უხვევთ, დიაგონალზე ჩააჭერი. მარჯვენა ციმციმა ჩართე, ჯერ უყურე ეს მხარე დაიჭირე, ჩართე მარჯვენა, მარჯვენა სარკესაც გამოხედე, რომ გვერდით რამე არ იყოს და მარჯვენა ზოლშივე ჩავიდეთ. აქ უკვე ცოტა მუხრუჭი ჩადი ფრთხილად, რომ თავდაღმართი არის. ესე მარჯვენა ზოლში ვაგრძელებთ მოძრაობას. აქ ძირითადად დაბრკოლებები გვხდება და მერე მარცხნივ გადავდივართ. ჩაურთე მარცხენა, გახედე მანქანა თუ მოდის დაუთმე და გადავედით.